აღაიდა მამისა და დადისა და სულისა წმისათა. ეგვეძიოს ევენისკის ხატიმისა და სწავლია პრესა. მადლობა ამას, რომ მიხვდა იმისა, რა თეისტური ცობა გავიარეთ. ჩვენ მასაკმა შეინარჩუნა წმენა 90% მინიმუმ მოწუნები ვარ და ხშირად აღნიშნავ, რომ შარშანო იყო ოჯახის სიწმინდის დღეს. იმდენი ხალხი გამოვიდა ჩვენობა ის ამდენი ზარგამოსულა, რაც დემოკრატია არსებობდა, რაც მიტინგების უფლება არსებობდა, მიხარია, რომ ჩემზე მეტი ახალგაზრდები იყო იქა. აი გაბრძინებაში უგიშვება, რომ ახალგაზრდების და დიანად საქართველოში მცხოვრები არ გამომგებიან ღმერთსა, როცა მთელ მსოფლიოში იქნება განდგომა მთისაგან და მართლაც აქ მომდიან რუსები და ბერძნები, მოგვიყვეთ თუ რამდენი ახალგაზრდა მრევლი, რამდენი ტაძრები სავსეა. მადლობა ღმერთს, მაგრამ მარტო ხშირად ვამბობ, ვიჯვის წერა არა საკმარისი. ჩვენ უკვე გვაქვს ფიშობელი, ჩვენ უკვე გვაქვს წმინდანები, აი ეს ქართველია და ესე იგი ვიხადაგე რომ ხატებთან მიიყვანეთ ბავშვებიო და ეს ნახე რომ ხატებთან რატომ უნდა მივიყვანოთ, ბიბლია უნდა ვასწავლოთ და ხატებთან მივიყვანეთ რა ხდება? ეს ხატები ზოგს ქართველია და არ ესმის რა არის ხატი. ეხლა ხისა ივერის ხატის ფიშობელი ერთია, მაგრამ არის სხვადასხვა ხატები, ვლადიმირის ყაზანის, დღეს არის ივერის ხატის და მაგრამ ფიშობელი ერთია. მაგრამ შენ თუ ქრისტიანი ხარ, რა განსხვავება სურათსა და ხატს შორის? ის განსხვავება, როცა მოძღვარი აკუთხებს, ის გადაიკვდება ხატად. მაშინ არის მადლი და ხშირად ამიშავ, მადლი ღვთისა იმ ხატში და არის ყავს ფარველი ანგელოზი და კიდე მადლი და არის ხშირად მოყავს ნაყოფის მაგალითი. რა განსხვავება ხარ წყალსა და ნაყოფს შორის? ის განსხვავება, რომ ნაყოფში არის ღვთის ზალა, ღვთის მადლი და არ გვიждდება. ასევე რა არის მადლი ხშირად მოყავს ახლა ჩვენების მონასტერში ვართ მამა ანტონის და თუ გებულობ რომ ეს მამა ანტონი ღია ცის ქვეშ იყო 15 წელიწადი, სადაც აქ 93 წლიდან აქ ვარ, სადაც ზამთარში არის -10, -20 გრადუსი და ღია ცის ქვეშ იყო და არ თვებოდა. მას ქვია მადლით იყო ცოცხალი. ასევე ვინც კითხულობს იქ მამა არსენიზე, თუ ციხეში იყო კომუნისტების დროს, ათეისტების დროს და ღამე შეიყვანეს და დირას უნახეს ცოცხალი, გაუკვირდეთ, მაგრამ რითი იყო ლოცვით და მადლით და ეს მადლი არ მოგაგოთ ღმერთმა. ჩვენთან არის ღმერთმა.